Kudais Mazaur Dola Berizi, Sahelo Bisar Tashoris, Turner Sumas Pinsla Mashik, Alat Burtelta, Vakundi Monatile of the Adgilo Briptanerta, Chejipshis, Hades Quakering, and Chamusuli, Sportsmen Bichartin, Turneri Adgilo Brivit with Martolobis, Organize Bichetka, Romedic Kutaiselta, Gamma Jubit Tasuldam, Saprizo Adgilze Castle Gundeb, Special Reprise Bigadaitat. Წელს პირველად საქართველოში ტარდება საქართველოს დამსახურებული მსვლელის ზაურ დოლაბერძის სახელობის ტურნირი კალათბურთში, რომელიც ჩვენი თანაქალაქელი იყო ქუთაისელი. Ამ ტურნირში მონაწილეობას ღებულობს 8 გუნდი, მათ შორის ერთი გუნდი არის აზერბაიჯანიდან. Ფინალში საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან მონაწილეობენ, აგრეთვე გუნდები. Ეს არის ასაკობრივი ტურნირი 2005 წელში დაბადებულებისათვის. ყველაზე მთავარი არის ის მრავალფეროვნება, რომ ამ ტურნირში ჩართული არამარტო ქუთაისის გუნდი არის, გუნდები არიან, მისი გეოგრაფია გაცილებით დიდია, აქ არის საქართველოს ყველა კუთხიდან ფაქტიურად წარმომადგენელი და ამასთანავე ამ ტურნირს აქვს უკვე თავის საერთაშორისო კომპონენტი, იმიტომ რომ აზერბაიჯანის გუნდიც მონაწილეობს. რაც ბუნებრივია მის ავტორიტეტზე, მის იმიჯზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ტურნირი, რომელსაც უკვე პირველი წელია, ის რამოდენიმე წელია ტარდება, მაგრამ პირველად უკვე თვითმმართველობის ეგიდით ტარდება აღნიშნული ტურნირი, მიიღებს ტრადიციულ ხასიათს. ქუთაისში ასეთი დონის ტურნირი პირველად ჩატარდა, საერთაშორისო ტურნირი ქუთაისის ჩემპიონატით არ ახსოვს და ძალიან მაგარი ტურნირი იყო ეს. პირველ რიგში მინდა მივიროცო ჩემს გუნდელებს გამარჯვება, მინდა კიდევ მადლობა გადაუხადო ქუთაისის მოსახლეობას, რომელიც ამ ტურნირის განმავლობაში ჩვენ გვერდით დგა და ჩვენ გამარჯვებას ჩვენთან ერთად გამარჯვება იზეიმა.